Νίκο Ζαλισφίλη. Ալբատոնի նինորած գետպիս խոշտարիա։ Կայ բատոնո, իխոս նինո խոշտարիա։ Անի, խոլապերի կարգատ իխո նամգերի, ստորի իխո մուսիկալուրի տեկստի, դրամատուրգի ուրի գանիտարեպա կոննը սիմգերասրա ձալիմ նիշտովոն է, ստ Անի, շեն չեմթիս խար իս կոնկուրսանտիր, ոմերց խոյլազը մետատ հիզրդեպի ամպրոյքտիս պարգլեպշ, այդ գիգանտ ուրին աբիջեպիտ հիզրդեպի, իրոլ սատատ, իրոլ կոնցերծը դղեվանդես շորի զալիան դիդիս խոբաբ, ու
ეფექტიანი სიმღერაში არ ჩია, ანუ ესეთი ქალების სიმღერა უფრო რაღაც მომენტში რომ უგზნია თავი ასაკის და მიუხედავად ადამიანს ეგრე და ეთყობოდა კიდევაც რომ გულიდან მოდიოდა. უგზნია. დარბასაც შეეთყო, ხო? მადლობა. დიდი მადლობა ბატონო ნიკოლოს გისმენთ. ხო, აი მეც სიმართლე გითხრათ, ეს არ არის ის მუსიკა რომელიც მე მიყვარს, მაგრამ რასაც ესეთი ამ კუთხიდან და ამ შეხედულებიდან, როდესაც უსმენდი ანის ნამღერ ბიონსეს ცნობილ სიმღერას, გზნობდი და მაჯერებდა, რომ ეს მუსიკაც შეიძლება, ესე ვთქვა, შეიძლება მევცდები და მაჯერებდა, რომ ამ მუსიკის სიყვარულით შეიძლება ისეთი ნაბიჯი გადადგა ვოკალურად, როგორიც გადადგა ანიმ და დღეს გვაჩვენა, რომ მას მიუხედავად მართლა 16 წლის ასაკისა, შეუძლია რომ აი ესე ურთულეს დავალებას გაართვას თავი, ყოჩა, კარგი. დიდი მადლობა. რადგან მე მინდა რომ რადგან ანი არის ბოლო მონაწილე და რადგან დღეს უკვე დასრულდა ჩვენი 1000 წლეულის მე12 წლის ლაივ ტური, მე მინდა რომ როგორც ტრადიცია არ დავარღვიო და განსაკუთრებით ყველას გასაგონათ დიდი მოწიწებით მოიხსენიო ჩემი ძვირფასი მუსიკოსები ზაზა მარჯანიშვილის ხელმძღვანელობით, ჩვენი მუსიკალური ხელმძღვანელის ხელმძღვანელობით. ასევე მინდა ვთქვა, რომ ძალიან მოუხდა ამ ტურს სიმფონიური ორკესტრის მუსიკოსები და ასევე ჩვენ პედაგოგიურ კოლექტივს შემოემატა ჩემი უსაყვარლესი მეგობარი სოფო ტოროშელიძე, რომელმაც ასე არაჩვეულებრივად ამეცადინა ჩვენი კონკურსანტები და თავისი ხელით დაატყო და ნამდვილად იგრძნობა. და ბოლოს მინდა ალბათ ნინოს სახელითაც ჩემ ნიკოს უთხრა ძალიან დიდი მადლობა, რომ მოვიდა ჩვენთან და ჩვენ მის აქ ყოფნით გამოხატა ამ პროექტის და თქვენს მიმართ მხარდაჭერა და პატივისცემა. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა. ანის მინდა დაუბრუნდე და ქალბატონმა ნინომ ძალიან ბევრი კრიტერიუმი ჩამოთვალა დადებითი შენი მისამართით, ამას ხოლმე ერთი რამ შეიძლება დააკლდეს, ეს შეიძლება იყოს ზარები, ამიტომ გაგწიურდით იმისთვის, რომ ანიმ დღეს არ დატოვოს პროექტი და ისიღილოთ საუკეთესო. ტოპ 5-ეულში დაურეკეთ მას ნომერზე 093333302.